როდესაც საუბრობთ ჩანაცვლებაზე, რა თქმა უნდა, არ იგულისხმება, რომ ჩვენ მოვახდინოთ ერთობლივად ჩანაცვლება და უცაბედი ყისიერი ჩანაცვლება ჩვენი პროდუქციის აქ ამ შემთხვევაში საუბარია, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად გადასვლაზე და უნდა შევიმუშაოთ ეს გეგმა. ეხლა ჩვენთან კონკურენტუნარიანობას განსაზღვრავს ორი პირობა, ერთი არის ფასი და ერთი არის ხარისხი. ამ შემთხვევაში ჩვენ პირველ შემთხვევაში, ფასთან დავიწყოთ ხარისხიდან, ხარისხთან მიმართებაში შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ კონკურენტუნარიანები ვართ ჩვენი პროდუქციით და შეგვიძლია გავზარდოთ წარმოების მოცულობა, თუ კი ავიღებთ იგივე დაუშვათ მაგალითებად ისრაელი, ჰოლანდია, ბელგია, რომელიც დაახლოებით საქართველოს ტერიტორიის საშუალოდ რო ავიღოთ საქართველოს ტერიტორიების ხელა, მაგრამ ერთ-ერთი მსხვილი მწარმოებლები და ერთ-ერთი მსხვილი შემომტანები არიან სასუსათო პროდუქციის და სხვადასხვა სოფლის მეურნეობის პროდუქციის. ანუ შესაძლებლობა ამისა არსებობს. ამაში ხდება სწორი პოლიტიკა. მეორე, რაც განსაზღვრავს კონკურენტუნარიანობას, ეს არის ფასი. და ფასს განსაზღვრავს ამ შემთხვევაში თვითღირებულება, რაც გვიჯდება ჩვენ ამ პროდუქციის მოყვანა. მოდი მარტივად ვთქვათ, ეხლა და მარტივი არითმეტიკა გამოვიყენოთ, ხო? ელემენტარული, როდესაც ჩვენ გაგვიმართლა ჭყალებში ვამბობ, გაგვიმართლა 90-იანი წლებით, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ვერ მოვახდინეთ იქ სადაც დღეს პროდუქცია მოდის, გენმოდიფიცირებული პროდუქციის შეტანა, იმიტომ რომ ეს იყო საკმაოდ ზვირადღირებული სიამოვნება, მაღალეფექტური ტექნოლოგიური ჩანაცვლებები და ჩვენ მივიღეთ რა? მივიღეთ ჩვენი ბაბუების დროინდელი მსხლის, ვაშლის, ხილის ხეები, რომელიც წლების განმავლობაში არ იწამლებოდა, იმიტომ რომ ელემენტარული საშუალება არ იყო ამისა. ეს ჩვენთვის დღეს აღმოჩნდა კოზირი. აი მაგალითად მე შემიძლია ვთქვა, რომ მანდარინი, რომელიც აჭარაში, აჭარის დაბლობში, კოლხეთის დაბლობთან დაუშვათ ხობულეთში, ხელვაჩაურში, საკმაოდ დიდი რაოდენობით მოდის, ალბათ საქართველოში ერთ-ერთი უმდიდრესი მხარეა ციტრუსით, უკვე მოთხოვნა რამოდენიმე წელია გაზრდილია ქართულ მანდარინზე და გაზრდილია რატომ? იმიტომ რომ რეალურად ქართული მანდარინი არ შეცვლილა, არ მოხდარა მისი მაღალეფექტური ტექნოლოგიური საშუალებებით ჩანაცვლება და ის ტიაგარა მუშუ, რომელიც ჯიშით შემოიტანა იმ ჩინელმა ლაო ძიმ და ლაო ჯინჯაომ ამ შემთხვევაში დღესაც სწორედ იმას ესე ვთქვათ მოყავს მოსავალი და არაფერი არ შეცვლილა, არც ტექნოლოგიურად შეცვლილა და არც მისი გენეტიკური ხაზი არ შეცვლილა. ამიტომ ეხლა თუკი ჩვენ საუბრობთ ამ კოზირზე, ეს კოზირი ჩვენ გვიჭირავს ხელში. გვაქვს ჩვენ, ესე ვთქვათ, სასუქებით გაუმდიდრებელი, პესტიციდებით გაუმდიდრებელი ნატურალური პროდუქტი, რომელიც არის კონკურენციული და მაღალი ფასი. მაღალ ფასს რა იწვევს ეხლა ამ შემთხვევაში? ძირითადად იწვევს მისი შენახვის პირობები, იწვევს მისი ტრანსპორტირება და იწვევს ის რგოლი, რომელიც ესე ვთქვათ, ხორცმეტია ეკონომიკაში. ეს არის გადამყიდველის ინსტიტუტი. ანუ რეალურად ფერმერი ვერ ხვდება შუამავალ გადამყიდველი შუალედური რგოლი არ არის. გადამყიდველი არის ესე ვთქვათ ტაცებელი, რომელსაც შეუძლია მონოპოლია განსაზღვროს ბაზარში და მონოპოლიით ისარგებლოს და ფასის თვითონ დააწესოს. ანუ თუკი რამოდენიმე გადამყიდველი ესე ვთქვათ გადაწყვეტს, რომ ხულოს კარტოფილი უნდა შეისყიდოს, ხოლო თვითონ შეუძლია ფასი დააწესოს თვითონ. ეს არ არის ესე ვთქვათ ეკონომიკისათვის კარგი, დადებითი და რა თქმა უნდა უარყოფითად მოქმედებს. არა მაქვს საუბარი იმაზე, რომ სახელმწიფო უნდა გამოიყენოს პროტექციონიზმი. რა თქმა უნდა, ჯერ არა ვარ ჩვენი მდგომარეობაში, რომ თუნდაც ფარული პროტექციონიზმი გამოვიყენოთ. არა ვარ ჩვენ ამ მდგომარეობაში, პირიქით, რომელიმე მხარემ თუ კი შეგვიწყვიტა ჩვენ ურთიერთობა, სასაზღვრო ურთიერთობა შეიძლება ცუდ დღეში აღმოჩნდეს. მაგრამ მე ვამბობ ეტაპობრივად ის რაც ფასზე მოახდენს უკვე ზეგავლენას და წარმოების მოცულობის გაზრდაზე. ეს არის შეღავათები, ეს არის საგრანტო პროგრამები, რომელიც შეუძლია სახელმწიფომ საკუთარი ფინანსებით, ბანკებთან ურთიერთობით, საფინანსო ინსტიტუტებთან ერთობლიობით ესე ვთქვათ, მიაწოდინოს და უბრალოდ მარტივად რო ვთქვათ, კოოპერატივებს, ორგანიზაციებს ფინანსებთან ხელმისაწვდომობა გაეზარდოთ. ამ შემთხვევაში უკვე ის, ვინც ამ პროგრამით სარგებლობს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ კონკურენტუნარიანი გახდება ფასებითაც. უცხოეთში მაგალითად თუ კი სათბურს გააკეთებ, რომელშიც სახელმწიფო დაახლოებით 50-60%-ით შედის, 100%-ით გიფინანსებს განახლებადი ენერგიებზე მომუშავე სათბურებს უკვე. ანუ მზის ელემენტებზე, ხო, რომელიც ძალიან ძვირი ტექნოლოგიაა.
თუკი ჩვენ მივაღწევთ ამას, რომ სახელმწიფო პროგრამაში, ესე ვთქვა და ნელ-ნელა ეს ხდება კიდეც, რომ ისეთი პროგრამები ინერგება, რომელიც პროგრამებიც ხელს უწყობს უკვე мотиваციას, მაგრამ ეს ზღვაში წვეთია და აუცილებლად უნდა გაიზარდოს მოცულობები, ჩვენ უკვე გავხდებით, როგორც ფასით კონკურენტუნარიანი, ასევე ხარისხით და მესამე, რაც ყველაზე მთავარია, ეს არის მოცულობით, რაოდენობით, რომელიც რომლისთვისაც საკმარისი ტერიტორია არის საქართველოში სასოფლო სამეურნეო ნიადაგების გათვალისწინებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ტიტე. მე აქვე ვიტყვი რომ შემოდის კითხვები ვებინარის მონაწილეებისგან, თუმცა ამ კითხვებს ჩვენ დავსვამთ აუცილებლად მეორე ნაწილში. მათ შორის თქვენთან იყო ეხა კითხვა ბატონო ტიტე და მაგიტო აღნიშნე რომ ჩვენ მოსმენელებმა, მონაწილეებმა არ იფიქრონ რომ ეს კითხვები იქნება უგულობრყოფილი. ეხლა მინდა გადავიდეთ უკვე მამუკა ბერძენიშვილთან. მამუკა ბერძენიშვილი გახლავთ ტურიზმის ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი და დარგის ნამდვილი ექსპერტი ჩემი აზრით და არა მხოლოდ ჩემი აზრით. დღევანდელ პანელზე ვეცადეთ რომ მთავრობის წევრებთან ერთად ყოფილიყონ ასევე კერძო სექტორის წარმომადგენელი და თან ესაუბრა ისეთ მნიშვნელოვან თემაზე, განსაკუთრებით აჭარისთვის, როგორც არის ტურიზმი. მამუკა მოგმართა უშუალოდ, მადლობა ძალიან დიდი მონაწილეობისთვის და მინდა კითხვა ასევე ზოგადი კითხვით, საით მივდივართ, სად გავართ ერთი და საით მივდივართ. ჩვენ უკვე ვიცით კონკრეტული გეგმა, რომელიც მთავრობამ წარადგინა ტურიზმისთვის შეზღუდვების მოხსნასთან დაკავშირებით, ტურიზმის გახსნასთან დაკავშირებით, მათ შორის საზღვრების გახსნასთან დაკავშირებით და მინდა შენი აზრი მოვისმინო ამასთან დაკავშირებით. მე და ამუკა ერთმანეთს ვიცნობ დიდი ხანი, ამიტომ თავისუფლებას ვაძლევ რომ შენობით ვესაუბრო. კი ბატონო, გიგა, მადლობა დიდი, პირიქით ლოიალიტეტს მადლობა ამ საინტერესო ღონისძიების ორგანიზებისთვის, ასევე მადლობა ტიტეს და თორნიკეს, ძალიან საინტერესო იყო სახელმწიფოს მხრიდან მსგავსი, ესე ვთქვათ, მიდგომების და ციფრების გაჟღერება, რაც ჩვენ კარგ ფონს გვიქმნის იმისა, რომ კიდევ უფრო კარგად გავიაზროთ ტურიზმის მნიშვნელობა რეგიონის ჭრილში. ამ შემთხვევაში მე რახან პროგნოზებზე ვსაუბრობ, გავაკეთებ აკცენტს იმაზე, თუ როგორ შეიძლება შეიცვალოს ქცევა და ამ ქცევაში იგულისხმება როგორც ტურისტის ქცევა, ასევე ბიზნესის, რომელიც ამ ტურისტს ემსახურება და მესამე მხრივ ალბათ სახელმწიფო ორგანოების ან კერძო და სახელმწიფო ორგანოების თანამშრომლობის ფორმები და ქცევა, რომელიც დესტინაციის მენეჯმენტის ჭრილში შეგვიძლია განვიხილოთ. პირველ რიგში ალბათ, ასე ვთქვათ, ამ ქცევას შეიცვლის, რა თქმა უნდა, შიდა ტურისტი, რომელიც იქნება ორიენტირებული როგორც სხვა უცხოელი ტურისტის თავისთავად იმაზე, რომ ამ ადამიანებმა მიიღონ უსაფრთხო გარემოში დასვენების გარანტია და წინაპირობა და ესენი, რა თქმა უნდა, ამას პირველ რიგში მოითხოვენ იმ სერვისის მიმწოდებლებისგან, რომელიც ზოგადად ტურიზმის მომსახურების ჯაჭვშია ჩაბმული და შესაბამისად ეს ეხება დაწყებული განთავსების ობიექტებით, გაგრძელებული კვების ობიექტებით და დასრულებული, ტურისტული ატრაქციები, მუზეუმები და ასე შემდეგ. ამ ჭრილში, რა თქმა უნდა, ალბათ იქნება მოგებულები და წაგებულებიც, განსაკუთრებით ალბათ აკცენტი ჩვენ უნდა გავუსვათ იმას, რომ ასე ვთქვათ, ამ პროცესში შეიძლება წამგებიანი სიტუაციაში იდგეს სოფლად არსებული გესტჰაუსები, კვების წერტილები, სოფლად ღვინის მარნები, რომლებსაც არ ექნებათ, ესე ვთქვათ, როგორც ფინანსური, ასევე გამოცდილების მხრივ ის შესაძლებლობა, რომ ამ ადამიანებმა, ამ ბიზნეს სუბიექტებმა სწორად დაგეგმონ დღევანდელი ჰიგიენისადმი და ზოგადად სამედიცინო თვალსაზრისით სტანდარტების სადმი მიდგომა, ისე რომ ეს იყოს ტურისტისთვის ერთმნიშვნელოვნად დამაჯერებელი და მათთვის ზოგადად ადაპტაცია ამ პროცესში იქნება რთული. თუმცა ამას ალბათ ექნება მეორე მხრივ დადებითი მხარე, იმიტომ რომ საბედნიეროდ როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივ ჭრილში საშუალო რგოლის წარმომადგენლები ტურისტული სააგენტოებიც ან ონლაინ დაჯავშნის პლატფორმების საშუალებით ბევრი ყავს და სავარაუდოდ ამ კუთხით ადგილობრივ ტურისტულ სააგენტოებს, რომლებიც შიდა ტურების გაყიდვას დაიწყებენ და დარწმუნებული ვარ უგაყიდიან ისინი ამას რახან ჩვენ ზუსტად ერთი თვე დაგვჭა ამ პროცესის გახსნამდე, იქნებიან ესე ვთქვათ პირველი დახმარების გაწყვეტილი ხელი გესტჰაუსებისთვის, მაგალითად სოფლად, რომლებიც უნდა, ესე ვთქვათ, დაემორჩილონ ამ ბაზრის ამ მოთხოვნას და
იმ შუამავალი რგოლის მოთხოვნას, რომელიც რეალურად ითვალისწინებს ტურისტის მოთხოვნას. შესაბამისად, მე იმედი მაქვს, რომ ამ პროცესს ჩვენი ადგილობრივი ტურისტული სააგენტოები კარგად აუწყობენ ფეხს და მათ მიერ მიწოდებული სერვისები, განთავსების, კვების თუ ექსკურსიების კუთხით იქნება იმ მოწოდების სიმაღლეზე, რომელიც სჭირდება ტურისტის უსაფრთხოდ გადაადგილებას და ზოგადად ტურისტული პროდუქტების და სერვისების სარგებლობის წინაპირობა უნდა იყოს. მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ გვეყოლება ალბათ ესე ვთქვათ ადამიანები, რომლებიც ბიზნეს სუბიექტები, რომლებიც ამით ისარგებლებენ და ესენი იქნებიან სავარაუდოდ ის სუბიექტები, რომლებიც საერთაშორისო ქსელურ სტუმართმასპინძლობის სუბიექტებს წარმოადგენენ, იქნება ეს განთავსების თუ კვების ობიექტების ჭრილში, რადგან ჩვენ უკვე ვიცით, მაგალითად ბათუმის ჰილტონი აცხადებს უკვე დიდი ხანია იმას, რომ ზოგადად ჰილტონმა დანერგა ძალიან ესე ვთქვათ კაფიო, ერთმნიშვნელოვანი, ცხადად გასაგები ჰიგიენის და უსაფრთხოების ნორმები თავის სასტუმროში და შესაბამისად ეს უკვე კარგი წინაპირობაა იმისა, რომ ტურისტი იყოს დარწმუნებული უსაფრთხო მოგზაურობის მხრივ და ესე ვთქვათ ბათუმში ჩამოსვლა მისთვის პრობლემა არ იყოს. შესაბამისად, ესე ვთქვათ შეგვიძლია აი ამ მიმართულებით ვიფიქროთ ტურისტის ქცევის და ბიზნესების ქცევის ცვლილებაზე. მეორეს მხრივ ალბათ დამოკიდებულება თავად დესტინაციამ და დესტინაციის მენეჯმენტის პროცესმა უნდა შეიცვალოს, რომელშიც პასუხისმგებელია როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო სექტორიც. უპირველეს ყოვლისა, ამ შემთხვევაში ალბათ ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ გასაძლიერებელია ზოგადად სტატისტიკის წარმოება და ბიზნესების აღრიცხვიანობის პროცესი, მაგალითად უკვე მოხსენიებულ სახელმწიფო დახმარების პროექტში ჩვენ დავინახეთ ის, რომ სახელმწიფო მზადა მხარი დაუჭიროს ამ ადამიანებს, რომლებიც არიან ჩაბმული ბიზნესში, თუმცა რეალურად ცხადი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რამდენი გესტჰაუსია სოფლად, რამდენი გიდი არსებობს ურბანულ დასახლებებში, რამდენი ღვინის მარანია თუ ასე შემდეგ, ესეთი ინფორმაცია ცხადად არაა და სამწუხაროდ როგორც კერძოს, ასევე სახელმწიფო სექტორს უწევს რაღაც სხვადასხვა გზების მოძიება და მოგონება იმისათვის, რომ ეს დახმარებები ამ ადამიანებამდე მივიდეს. რეალურად მეორეს მხრივ ეს დესტინაციებს კონკრეტულს, მაგალითად აჭარას, არაძლევს საშუალებას იმისა, რომ მოთხოვნა მიწოდების ჭრილში ტურისტების რაოდენობის და სერვისების მიწოდებლების ურთიერთობა კარგად გაანალიზოს და საბოლოო ჯამში ამაზე დამყარებული გადაწყვეტილებები მიიღოს. ამიტომ პირველ რიგში ალბათ ადგილობრივმა ხელისუფლებებმა უნდა იფიქრონ იმაზე, თუ როგორ უნდა მოხდეს ტურისტული ბიზნესების აღრიცხვიანობა და სტატისტიკის გაძლიერება რეგიონში თუ კონკრეტულ დასახლებებში. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად გაიზრდება თვითმმართველობების როლი ტურიზმის მენეჯმენტის პროცესში. დღესდღეობით ჩვენ და წარსული ტურიზმის მენეჯმენტისა ზოგადად სახელმწიფოს ჭრილში გვიჩვენებს იმას, რომ თვითმმართველობები აქტიურად არ არიან ჩართული პოლიტიკის წარმოებაში ტურიზმისა და ესე ვთქვათ, იქნება ერთ-ერთი სუსტი წერტილი ჩვენი ქართული ტურიზმის მენეჯმენტის პოსტ-კოვიდურ პერიოდში და აუცილებელი არის, რომ თვითმმართველობები ამ პროცესში კარგად გაერკვნენ აწმყოში, იმისათვის, რომ მომავალი იყოს დაგეგმილი შესაბამისი ზომების მიღებით. ამას ალბათ უნდა დავუმატოთ ის, რომ ზოგადად სახელმწიფო სერვისები თუ ბიზნესის მიერ მიწოდებული სერვისები უნდა ადაპტირდნენ ციფრულ მოთხოვნებთან. ზოგადად ციფრული კომერცია ტურიზმის სერვისის მიწოდების პროცესში ალბათ ძალიან დიდ როლს დაიკავებს და მნიშვნელოვანი იქნება იმისათვის, რომ ტურისტმა არ დაკარგოს დრო არასაჭირო საგნებთან შეხებისთვის თუ სერვისების შეძენის პროცესში და ამიტომ ეს არის, ესე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, მაშინ როცა სახელმწიფო გადაწყვეტს კონკრეტული შემდგომი დახმარებების პაკეტის შემუშავებას და ციფრული ხელსაწყოების ინტეგრირებას ტურიზმის მომსახურების პროცესში. მაგალითად, მე შემიძლია მოვიყვანო ერთი კარგი მაგალითი, რომელიც ჩვენი ორგანიზაციის მიერ ჩატარებულ კვლევას ეყრდნობა. დღესდღეო, ეს კვლევა არის 2019 წელს ჩატარებული და მაგალითად ბათუმის რესტორნების მხოლოდ 4%-ს გააჩნია ვებგვერდი, რაც ესე ვთქვათ, დაახლოებით სულ რაც არსებული რეალობისა გვაძლევს და ხვდებით თუ რა
მდგომარეობა შეიძლება იყოს სტუმართმასპინძლობის ინდუსტრიის ჭრილში ციფრული კომერციის და ციფრული ხელშეწყობის ინტეგრირების კუთხით. ამას ალბათ უნდა დავუმატოთ ასევე ის, რომ კერძო და სახელმწიფო უწყებებს შორის ურთიერთობა და უпростоრად მნიშვნელობა კიდე უფრო მძაფრი ხდება გავსი კრიტიკული სიტუაციების მართვისას, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ხედავთ, რომ არ ცხოვრობთ ძლიერ ქვეყანაში და მხოლოდ სახელმწიფო ვერ გაწვდება ამ პრობლემებს და აუცილებელი არის კერძო სექტორის ჩართულობა. შესაბამისად, ის კანონი, რომელიც ჩვენ მივიღეთ 2018 წელს, კერძო და საჯარო უწყებებს შორის ურთიერთობის რეგულირების შესახებ და შეიქმნა მიღებიდან რამოდენიმე თვეში ასევე კონკრეტული სააგენტო ამ პროცესის მართვის ჭრილში. აუცილებელი არის, როგორც ეს კანონი და ასევე ეს სააგენტო იქნას ამ პროცესში ინტეგრირებული ძალიან მყისიერად და სწრაფად, იმისათვის რომ განსაკუთრებით ტურიზმში და ჩვენ ეს საერთაშორისო მაგალითებით ძალიან კარგად ვიცით, კარგად მუშაობს კერძო და სახელმწიფო შორის თანამშრომლობა და განსაკუთრებით მსგავსი კრიზისული სიტუაციების მართვისას. და ის ჩემს ზემოთ მიერ ნახსენები პროცესების ინტეგრირებისთვის, რომელიც მაგალითად უსაფრთხოების ნორმების, ციფრული კომერციის თუ სხვა სახის იმპლემენტაციას გულისხმობს ბიზნეს პროცესებში. ამიტომ ალბათ ასე ვთქვათ, დაახლოებით მსგავსი მოლოდინი უნდა გქონდეს ჩვენ ამ პროცესების მიმართ, ხოლო რაც შეეხება იმას თუ რა სიზამს დესტინაცია, ალბათ კი გამგონი ეს კითხვა იყო, კითხვის მეორე ნაწილი უბრალოდ ეს იყო და საით განვითარდება, აქ პასუხი მე ცოტა გამიჭირდება, მაგრამ უბრალოდ კითხვაზე კითხვით უფრო უპასუხებდი იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი სახელმწიფო მოხელეების მიერ ამ რამოდენიმე წუთის უკან იყო ნახსენები ის, რომ ჩვენ უსაფრთხო ქვეყანა ვართ და ამის პოზიციონირება უნდა მოვახდინოთ, თუმცა ასევე ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ძალიან კარგად უმკლავდება სამედიცინო თვალსაზრისით ვირუს ისეთი ძლიერი ტურისტული დესტინაციები, როგორიცაა კვიპროსი, როგორიცაა ხორვატია, საბერძნეთი, თუნდაც მონტენეგრო. შესაბამისად ძალიან საინტერესოა, როგორ მოვახდენთ ჩვენ ამ ესე ვთქვათ დესტინაციებთან კონკურენციაში შესვლას. რა თქმა უნდა, ილუზია იმის არავის არ აქვს, რომ ევროპელი ტურისტები ჩვენ პირველივე ეტაპზე შემოგვივა ქვეყანაში და რა თქმა უნდა, პირველ ეტაპზე შიდა ტურისტების და შემდგომ ჩვენი მეზობლების იმედი უნდა გქონდეს ტურისტული ნაკადების შრილში. საბერძნეთში თუ ხორვატიაში მიმავალი ევროპელი ტურისტი ჩვენთვის რეალური ალბათ უფრო მომავალ წელს ან 2022-ში გახდება. თუმცა ეს კონკურენცია, რა თქმა უნდა, არც 2021-ში და 2022-ში არ დაიკლებს და საინტერესოა ამ გრძელვადიან ჭრილში სახელმწიფო როგორ მოახდენს თავისი პოზიციონირებას. ამ კუთხით და ალბათ ეს იქნება ყველაზე მთავარი კითხვა დესტინაციის მენეჯმენტის და ზოგადად ჩვენი ბრენდის პოზიციონირებისას საერთაშორისო ჭრილში. მამუკა, დიდი მადლობა. მე აქვე ჩაგეკითხებით. ერთი არის, რაზედაც თქვენ მიმოიხილეთ ახლა მთელი არსებული სიტუაცია და პროგნოზების ნაწილობრივ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია განწყობა თავად კერძო სექტორში, ხო? როგორ რეაგირებს უკვე დღეს რასაც ხედავთ ბიზნესი, რაღაცეები დაანონსდა, უკვე ვიცით კონკრეტული გეგმა და როგორია განწყობა, ჩვენ როგორც კერძო სექტორის წარმომადგენელი უკვე დღეის მდგომარეობით, ალბათ ინფორმაციაც საკმაოდ დიდი გროვდება ტურიზმის ინსტიტუტში. ამიტომ საინტერესო იქნება აი ეს განწყობებით გაუზიაროთ ალბათ დანარჩენ საზოგადოებას, როგორ უყურებს ამას აჭარის ბიზნესი, ტურისტულ ბიზნესია, რა თქმა უნდა, საუბარი და რა გეგმები აქვს, ემზადება თუ არა გასახსნელად, ან რეალურად ელოდება თუ არა ტურისტების შემოსვლას, რადგან ერთია რომ გავხსნათ საზღვრები და ერთია რომ დავაანონსოთ, ხო, ამ შეზღუდვების მოხსნა, მაგრამ მეორე მხარეა, უკვე ვისველოდებით, რამდენად რეალისტური იქნება ტურისტების შემოსვლა, ვთქვათ, ზაფხულში უკვე ივნისიდან და ივლისის ბოლოდან და აქვე კითხვა იყო დასმული და ამასაც ბარემ მივაბამ, შიდა ტურიზმის ფაქტორი, ხო? შიდა ტურიზმი რამდენად დააკომპენსირებს, რა არის მოლოდინი, თუნდაც იმას, რომ წლევანდელი წელი, ბატონო თორნიკე მახსენა, რომ ეს წელი უნდა იყოს
რაღაც არ უნდა იყოს გათვლილი მოგებაზე და ამ წელს უნდა გადავრჩეთ როგორმე, ხო? აი ამას მაინც რამდენად უზრუნველყოფს წლევანდელი შიდა ტურიზმი, რომ აი ეს ბიზნესები გადარჩნენ, მოემსახურონ იმ ვალდებულებებს, რაც აქვთ, რადგან მუდმივად ვერ მოხდება ეს გასაგები ამ ვალდებულებების გადავადება, არამხოლოდ საბიუჯეტო ვალდებულებებზე არის საუბარი, არამედ სასესხო ვალდებულებები და ასე შემდეგ. აი ეს იქნება საინტერესო შენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, მოკლედ რაც შეეხება მოლოდინებს, რა თქმა უნდა, როგორც თორნიკემ ახსენა, ყველას მინიმუმ იმის იმედი აქვს, რომ რაღაც დოზით დაიკომპენსირებენ შემოსავლებს, შეიძლება break even-საც კი ამ შემთხვევაში არ გქონდეს break even-ზე სწორებაც კი არ ხდებოდეს, მაგრამ რაღაც დოზით ხდებოდეს ამ კომპენსაციის მიღება შემოსავლების კუთხით და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ყველას მოლოდინი აქვს იმისა, რომ ამ კომპენსაციის მიღება შიდა ტურიზმის ჭრილში მოხდება. პირობითად თუ ციფრებს ავიღებთ, რა თქმა უნდა, მაშინ როცა ეკონომიკა ნორმალურად ვითარდებოდა და პროცესი არ იყო მსგავსი მძაფრი ფორმების მქონე, საშუალოდ ქართველი ტურისტი საზღვარგარეთ ხარჯავდა 2 მილიარდ ლარს წლის განმავლობაში. რა თქმა უნდა, ამ 2 მილიარდი ლარის მიღება ჩვენი შიდა ტურიზმის ჭრილში ამ ეტაპზე წარმოუდგენელია, იმიტომ რომ იგივე შიდა ტურისტი ბევრი, ესე ვთქვათ, შემოსავლების გარეშე დარჩა და ასე შემდეგ. თუმცა მეორე მხრივ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ ყავს ასევე დასაქმებულთა ის რაოდენობა, რომლებსაც არ შეხებია ეს კრიზისი და ამ პროცესს, ესე ვთქვათ, ჩვეულებრივად სრული ხელფასით შეხვდნენ, სრული შემოსავლებით. ამიტომ ამ ჭრილიდან გამომდინარე, ცოტათი რთულია საუბარი 2 მილიარდის რა ნაწილი შეიძლება ისევ პირობითად წლის ამ მონაკვეთში წლის ბოლომდე უпростоრად დაიხარჯოს, მაგრამ ალბათ შეიძლება გარკვეული სახის ვარაუდების გაკეთება თუ რა თანხის შემოსავალზე შეიძლება ვიფიქროთ და პირველ რიგში მე ისევ ციფრზე, რა თქმა უნდა, წილისა ვერ გავაკეთებ აქცენტს, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი შემიძლია ვთქვა ის, რომ თუ რაიმე შიდა ტურიზმში წელს დაიხარჯება შიდა ტურისტების კუთხით საქართველოში, მისი დიდი ნაწილი დაიხარჯება აჭარაში. ამის თქმა ერთმნიშვნელოვნად შეიძლება, იმიტომ რომ მოდის საზღვაო სეზონი, იმიტომ რომ შიდა ტურისტების ჭრილში ზოგადად ტრადიციულად აჭარა იყო ყველაზე მოთხოვნადი დესტინაცია და შესაბამისად ჩვენ ადგილობრივ ბიზნესებს აქვს იმის მოლოდინი და ლოგიკური, რომ ნებისმიერი თეთრი, რომელიც დაიხარჯება შიდა ტურისტში, მინიმუმ 2/3 ამ თანხისა შემოვა ჩვენს რეგიონში, შესაბამისად ამ ადამიანებს სხვა ქართული რეგიონების ბიზნესებთან შედარებით აქვს ყველაზე, ესე ვთქვათ, პოზიტიური მოლოდინი შიდა ტურისტთან მიმართებაში და ეს ცხადია. თუმცა მეორე მხრივ ალბათ ანუ იმ კომუნიკაციიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ ბოლო კვირაების და თვეების განმავლობაში ბიზნესთან გაგვაჩნია, უნდა ითქვას, რომ გარკვეული სახით, ესე ვთქვათ, ბუნდოვანება ბიზნესის ექსპლუატაციაში შესვლის ჭრილში, მაგალითად სასტუმროებმა, მცირე ზომის ამ შემთხვევაში ძირითადად სააგენტოებმა, რესტორნებმა ცხადად არიციან ის თუ რეგულაციების ამუშავების შედეგად ოპერაციონალურ ნაწილში რა რაოდენობის, ასე ვთქვათ, წილი მოაკლდება. პირობითად 10 მაგიდიანმა რესტორანმა, ცოტა უფრო ესე ვთქვათ, უტრირებულად რო ვთქვათ, 10 მაგიდიანი რესტორანი რამდენ მაგიდას დაკარგავს, შესაბამისად რამდენი ადამიანის მიღების შესაძლებლობას დაკარგავს ის ერთდროულად. და ბევრი სხვა რამ, რომელიც მაგალითად ხელის სანიტაიზერებს, ზოგადად უსაფრთხოების და ჰიგიენის ნორმების ჭრილში აუცილებელ მოთხოვნებს ეხება, რომელიც პირდაპირ არის, რა თქმა უნდა, ფინანსებთან და ინვესტიციებთან, თუნდაც მცირედთან კავშირში და კარგი იქნებოდა სახელმწიფოს მხრიდან თუ ამაზე ცხადი და კაფეო კომუნიკაცია შედგებოდა ბიზნესთან, რისი, ასე ვთქვათ, აუცილებლობასაც დღეს მე ვხედავ და ეს ჩანს უბრალოდ ამ ადამიანთა ურთიერთობაში. ასევე მეორე მხრივ მესმის, რა თქმა უნდა, ის რომ სახელმწიფო ფაქტობრივად ფორსირებულ რეჟიმში უწევს გადაწყვეტილებების მიღება და რა თქმა უნდა, რიგი გადაწყვეტილებებისა ვერ იქნებოდა კარგად ნაფიქრი ან წინასწარ დაგეგმილი ისე, როგორც ამას მოითხოვს ეს მცირე თუ საშუალო ბიზნესები. ამიტომ, თუმცა მეორე მხრივ მე ვფიქრობ, მაინც შესაძლებელია გააქტიურდეს კომუნიკაცია ამ ბიზნესებთან და სახელმწიფომ კაფეოთ მიაწოდოს მოსალოდნელი რეგულაციების შესახებ ინფორმაცია ჩვენს
ამ ბიზნეს სუბიექტებს. რამე კითხვა ხო არ გამორჩა კითხვის რომელიმე ნაწილი. არა, ამომწურავი იყო და ძალიან დიდი მადლობა მამუკა. მოკლედ ჩვენი პირველი ნაწილი მე როგორც თავიდან დავაანონსე ამოიწურა და ეხლა მინდა უკვე ვებინარის მონაწილეების კითხვებს დაუბრუნდეთ. გიორგი გითხოვ ამ პროცესში საკმაოდ რაოდენობის შეკითხვები დაგროვდა, შევეცდებით რომ დავაჯგუფოთ ისინი, ან ვთქვათ გავაერთიანოთ რაიმე საერთო პრინციპით და იქნებ ისე დავსვათ ეს შეკითხვა. ხო, პირველი კითხვა რაც არის შემოსული, ეს არის ბატონ დიტესთან. თქვენ ახსენეთ სასაწყობო მეურნეობები, საწარმოების აშენება და ასე შემდეგ. რა არის თქვენს მიერ ბიზნესისათვის შეთავაზება, რომ წახალისებული იყოს ასეთი ინფრასტრუქტურის გამართვა, ბატონ დიტე, ესე არის შემოსული შეკითხვა თქვენთან. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ის რაზე ჩვენ საუბრობდით ახლა ამაზე მუშაობა დაწყებულია. რეალურად ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მთავარი არის მოხდეს ბიზნეს სუბიექტების გამართული მუშაობა, ისე რომ მას შეფერხებები არ მოუწიოს. ასევე მოხდეს იმ პროდუქციის მიღება, გატანა და ასე შემდგომ, რომელიც არ იქნება პრობლემებთან და ბარიერებთან დაკავშირებული. ეხლა მაგალითად მე გუშინ მყავდა ინვესტორების ჯგუფი, რომლებსაც სურვილი აქვს, რომ ჩამოიტანონ ნორვეგიიდან თევზის გარკვეული მარაგი, მაგრამ სამწუხაროდ ვერანაირად ვერ მოახერხეს, რომ ადგილზე აქ აჭარაში მოენახათ იმ დონის სამაცივრე მეურნეობა, რომელიც დაიტევდა დაუშვათ აღნიშნულ პროდუქციას. ამიტომ მოუწია სადღაც დახლეჩვა, ნაწილის ფოთში ჩატანა, ნაწილის ბათუმში კომერციულ სექტორში არსებულ მცირე სამაცივრო მეურნეობებში, რაც რა თქმა უნდა, ეხა ბიზნესმენისთვის, ბიზნესისთვის ეს არის ზედმეტი ბარიერი, რომელიც რა თქმა უნდა არ უნდა არსებობდეს. ეხლა რაც შეეხება ჩვენს მიმართულებას, წელს 2020 წლიდან უკვე აჭარის მთავრობის ერთობლივი გადაწყვეტილებით სოფლის მეურნეობამ საკუთარ თავზე აიღო საგრანტო კომპონენტის დაფინანსება, რომელიც შეეხება სწორედ სოფლის მეურნეობის პროგრამას ქვია სოფლის და სოფლის მეურნეობის განვითარების კომპონენტი, მცირე ბიზნესის ახალისების მიზნით, მაგრამ გამომდინარე პანდემიიდან ჩვენ სოფლის განვითარების თემა, ანუ ეს ეხება მარნებს, ეს ეხება ტურისტულ ობიექტებს და ასე შემდგომ, გადავდეთ შემდგომისათვის და დავტოვეთ სოფლის მეურნეობისათვის მნიშვნელოვანი გადამამუშავებელი მრეწველობის დაფინანსება. ეს არის ესე ვთქვათ კონკურსის სახით, რომლის დროსაც შეუძლია შემოიტანოს დაინტერესებულ პირს და განაცხადი და მიიღოს 70%-იანი დაფინანსება, ეს იქნება შემნახველი წარმოება, ეს იქნება გადამამუშავებელი, ეს იქნება საშრობი, მაცივარი თუ თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი მცირე საწარმო. ამიტომ ჩვენ ფაქტიურად დაწყებული გვაქვს, ეს არის სტარტი, ესე ვთქვათ, რომელიც პირველად 2020 წლის იანვრიდან დავიწყე და გავაგრძელებთ აუცილებლად შემდგომ წლებში და გავზრდით დაფინანსებას. აქ მნიშვნელოვანია ის გახლავთ ის კომპონენტი, რომ დაინტერესებული არიან უკვე ყოველ შემთხვევაში პანდემიამდე კერძო სუბიექტები, ფინანსური ინსტიტუტები და ასევე დონორი ორგანიზაციები, რომლებიც გამოთქვამენ მზადყოფნას, რომ პარტნიორებად მიიღონ მონაწილეობა აღნიშნულ პროექტში და დაფინანსების წილი დაუშვათ გაზარდონ აღნიშნულ პროექტებთან მიმართებაში. ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ეს აჭარის მასშტაბით. ამასთანავე რა თქმა უნდა უფრო მსხვილი მასშტაბით, რომელიც ანტიკრიზისულ გეგმაშიც მოცემული არის, დაფინანსება მოხდება საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს საქმე უწყებო დაწესებულება სოფლის და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს მხრიდანაც. ანუ ისიც ითვალისწინებს პროექტებს რა თქმა უნდა უფრო დიდი მოცულობით. ეხლა ჩვენ მთლიანი ბიუჯეტი მილიონი ქონდა გათვალისწინებული წელს, ფინანსდებოდა 5-დან 100.000 ლარამდე პროექტები, რაც შეეხება საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ მთელი ქვეყნის მასშტაბით გამოცხადებულ პროექტებს, რომელიც შეეხება როგორც ინტენსიური ბაღების გაშენებას, რომელიც შეეხება სასაწყობე მეურნეობებს, სასათბურე მეურნეობებს, ფერმერული მეურნეობების განვითარებას, იქ რა თქმა უნდა დაფინანსება გაცილებით მაღალია და შესაბამისად არის რა თქმა უნდა შედეგი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აჭარას გააჩნია იმისი რესურსი, რომ შევქმნათ კლასტერი სოფლის მეურნეობაში, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ ერთი ღირებულებათა ეკონომიკური ჯაჭვი შეიქმნას გადამამუშავებელი მრეწველობის სახით, შემნახველი საწარმოების სახით, რომელიც ასევე სამაცივრე მეურნეობებით შედის და ეს რა თქმა უნდა იქნება საფუძველი იმისა, რომ განვითარდეს როგორც ტურიზმი, ასევე უსაფრთხო სასურსათო სექტორიც.
ძალიან დიდი მადლობა ბატონო ტიტე. შემოსული არის კიდევ რამდენიმე შეკითხვა სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ასევე ეკონომიკის მიმართულებით. და გონჯობია რომ გავყოთ რაღაც კითხვები და დავანაწილოთ ესე ვთქვათ, აი შემოსული არის ესეთი შეკითხვა ბატონ თორნიკესთან. არის თუ არა იმის საშუალება, რომ ბიზნესს გადმოგვეცეს მიწა ან შენობა საინვესტიციო შეთანხმების საფუძველზე? ესეთი ზოგადად შეკითხვა არის ბატონ თორნიკესთან. ზოგადად როგორ არ შეიძლება, მაგრამ ეხლა მე იმას გეტყვით პროგრამას, რომელსაც ვაკეთებთ. ზოგადად ეს ისედაც ცნობილი იყო ჩვენთვის, ასე ვთქვათ, იმ ეკონომიკური ბუნდისთვის, რომელიც ახლა არის აჭარის მთავრობაში, მაგრამ ამ კრიზისმა მე მგონი ყველაზე ნათლად წარმოაჩინა ეკონომიკის რა ნაწილში არის აჭარის, ვთქვათ, აჭარის როგორც საქართველოს ეკონომიკა სუსტი და მე გამოვყოფდი ორ ძირითად მიმართულებას. პირველი, როგორც ეკონომიკა არ არის საკმარისად დივერსიფიცირებული, ანუ ტურიზმზე დამოკიდებულება ძალიან დიდია და მეორე, თავად ტურიზმი არ არის დივერსიფიცირებული საკმარისად. ანუ ზღვის სეზონის თემა, ასე ვთქვათ, არის მთავარი და გადამწყვეტი ტურიზმის მიმართულებებს შორის. არა და აი რასაც ახლა ვთქვათ სპორტული ტურიზმი და სამედიცინო ტურიზმი და ეკოტურიზმი, ასე ვთქვათ, რომელიც არის სამი ძირითადი მიმართულება, რომელსაც ტურიზმის ქვესექტორებს შორის ვთქვათ, რომ ხელი შეუწყოთ და კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგა ამ მიმართულებით. ვთქვათ, აი სამედიცინო ტურიზმი რომ ყოფილიყო საქართველოში მეტად განვითარებული, თუნდაც იგივე საკარანტინო ზონები ან თუნდაც საწოლების რაოდენობა, ვთქვათ, რომელიც იყო გამოთვლილი, რომლის ერთდროულად მიღება შეუძლია სახელმწიფო სექტორს ან სამედიცინო სექტორს. ან მათი ადაპტირება, ანუ სამედიცინო ტურიზმის ვთქვათ, ოპერატორების ინფრასტრუქტურის ადაპტირება აი ძალიან ადვილად იქნებოდა შესაძლებელი. აქედან გამომდინარე, დღეს მე მგონი ყველამ დაინახა, რომ ის რაც ვთქვათ, აქამდე ვიძახდით, რომ მარტო აპარტამენტი არ არის და ეს ეკონომიკას ასე ვთქვათ, წინ ვერ წაიყვანს და აუცილებელია სხვა თუნდაც ინდუსტრიული მიმართულებების წამოწევა წინ, დღეს მე მგონი ნათლად გამოჩნდა, რომ სამედიცინო და ინდუსტრიული მიმართულება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ კუთხით ორ პროექტს ვიტყვი. პირველი, ბათუმის ინდუსტრიული ზონა, რომელიც დიდი ხანია მუშაობთ და ძალიან დიდი რესურსი წაიღო მან, იმიტომ რომ საჭიროა იქ ანძების გადატანა და ენერგოპროსთან მოახერხეთ უკვე შეთანხმება, რომელსაც უზრუნველყოფენ, საჭიროა ინფრასტრუქტურის გაყვანა, მისი დაგეგმარება, დავგეგმეთ და შესაბამისად ახლა გვინდა რომ ინფრასტრუქტურა განვახორციელოთ, რამდენიმე ნაკვეთი გაიყიდა, ნაწილი ახლა დაიყოფა და შესაბამისად აუქციონის წესით იქნება რეალიზებული და უშუალოდ რაც შეეხება აი ამ კონკრეტულ სიტუაციას და ბატონ ტიტე რასაც ამბობდა, ხო, ანუ სოფლის მეურნეობის მიმართულებით. ჩვენ ვაკეთებთ ესეთ პროგრამას, რომელიც უკვე ბიუჯეტის საშუალოვადიან პრიორიტეტებში აისახა, ეს არის კვების მრეწველობის ინდუსტრიული ზონა, რომელიც გვინდა ამჟამად მიმდინარეობს დაგეგმარება, სადაც კონკრეტული საინვესტიციო ვალდებულებებით იქნება შეთავაზებული ყველასთვის. ეს ინდუსტრიული ზონა დაიყოფა სამ ნაწილად. პირველი ეს იქნება ანუ ეს გვინდა იყოს მხოლოდ კვების მრეწველობისთვის და რატომ? იმიტომ რომ იქ იქნება უფრო მეტად დაცული ეკოლოგიური სტანდარტები და მაგალითად ვთქვათ ხის დამამუშავებლის გვერდით არ იქნება კვების მრეწველობის წარმოება, რა ძალიან მნიშვნელოვანი არის ვთქვათ ეკოლოგიური სტანდარტების დაცვის თვალსაზრისით. შესაბამისად გვექნება სამი ძირითადი დანაყოფი ამ ზონის. პირველი ეს იქნება უბრალოდ სასაწყობო მეურნეობა, რომლის არც ისე დიდი capacity აქვს შესაძლებლობებით თვითონ რეგიონს. მეორე ეს არის გადამამუშავებელი და წარმოება. ანუ ეს სამი მიმართულება იქნება დაყოფილი ინდუსტრიულ ზონაში და პასუხი რო გავცე, ანუ ამ ინდუსტრიული ზონის დაგეგმარებისთანავე, რაც უახლოეს კვირებში მოხდება, უკვე დაანონსდება კონკრეტული პროგრამა, რომელსაც ალბათ შევთავაზებთ ყველას ნებისმიერ ინვესტორს, ვინც იქნება დაინტერესებული ამ სექტორით. ბატონ თორნიკე, აქვე არის დაზუსტება, რომ თქვენი პრეზენტაცია თუ იქნება ხელმისაწვდომი საჯაროდ, აი სოსოკი მოკითხა სოსოს, მე მგონი სახელი და გვარის მიხედვითაც მიხვდებოდით და ძირითადი ინფორმაცია ეს არის საჯარო ინფორმაცია, რომელიც დამუშავებული იქნება დამუშავებული იქნა ჩვენს მიერ. ნახოთ თუ რამე შესაბამის ფორმატში შეიძლება PDF-ში არ იყო
ატვირთული, მაგრამ და აქვე არის ბატონისას შეკითხვა ასევე რომ მუნიციპალიტეტებს რაც მქონების გადასახადის არ შემოსული გამოწვეული დანაკლისი რაც არის როგორ მოხდება ამის დაკომპენსირებაო ანტიკრიზისულ გეგმაში თუ იყო ამაზე საუბარი ეს. პირველ რიგში ჩვენ ველოდებით ცენტრალურ ბიუჯეტის დაკორექტირებულ ვერსიას, რომელიც უახლოეს მომავალში უნდა იყოს წარდგენილი პარლამენტში, სადაც უნდა ისახოს კონკრეტულად უკვე ეს დანაკლისები, მაგრამ ამავდროულად უნდა გავითვალოს ის საერთაშორისო დახმარება, რომელიც დაანონსდა და შესაბამისად სახელმწიფო მიიღებს, ამიტომ თუ როგორ გადანაწილდება ეს კონკრეტული თანხები, ალბათ დამოკიდებული იქნება ბიუჯეტის პარამეტრებზე. ხშირად არის აპელირება იმაზე, რომ აი რატო არ აცხადებთ დროულად ასე შემდეგ, მაგრამ ჯერჯერობით ან სტატისტიკური ინფორმაციის ნაკლებობაც არის კონკრეტულად რა ეფექტს ახდენს ეს შეზღუდვები საბიუჯეტო შემოსავლებზე, რომ ყველაფერი იყოს გათვლილი. აქედან გამომდინარე, დრო იყო საკმარისი, ჩვენ აჭარის ჭრილში უფრო ასე ვთქვათ ნაკლები ინფორმაცია გვჭირდება ვიდრე ცენტრალურ დონეზე, რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ უკვე მოვახერხეთ საგანგებო ბიუჯეტის შემუშავება, ხოლო ცენტრალურ დონეზე ჯერჯერობით ველოდებით და იქ იქნება უკვე განსაზღვრული კონკრეტულად მუნიციპალიტეტების დონეზე, თქვათ, ამდენით იქნება შემცირება გინ გადანაწილება დღგ-ის ნაწილში და ქონების ნაწილში პრინციპში ნებისმიერ ადგილობრივ თვითმმართველობას უკვე წინა წლის თუნდაც წინა წლის დეკლარირებული მონაცემებიდან შემოსავლებიდან უკვე შეეძლო ფაქტობრივი შემოსვლობიდან განესაზღვრა, თქვათ, ამდენი იქნება დანაკლისი. დავეულოთ ამ მონაცემებს, სადაც იქნება ალბათ ასახული ყველა ეს ინფორმაცია. დიდი მადლობა. აქ არის ტურიზმთან დაკავშირებით შემოსული ორი შეკითხვა, რომელიც შეგვიძლია პრინციპში გავაერთიანოთ. და ესეთი სახის არის შეკითხვა, რა სახის შემოწმებას გაივლის ტურისტი საზღვარზე და აქვე არის თუ არა ის ქვეყნები, ვისთანაც საზღვრის გახსნა პირველ ეტაპზე არ იგეგმებაო, იქნება ამასთან დაკავშირებითაც. ინფორმაცია და გადაწყვეტილებები, როგორც იცით, მუშავდება ანტიკრიზისულ საბჭოს მიერ, შესაბამისად ჯერჯერობით რაც დაანონსა, თქვათ, იმაზე მეც ვერაფერს ვერ ვიტყვით, დაველოდოთ მათ გადაწყვეტილებას, მაგრამ ლოგიკურია, რომ პირველ რიგში იმ ქვეყნებიდან უნდა გავაკეთოთ ტურისტის მიღება, სადაც ეპიდემიოლოგიური სიტუაცია არის შედარებით ნორმალური და ანუ ის ქვეყნები, რაც დაანონსა, ხო, პირობითად ტურიზმის მიმართულებითაც ისრაელი, თქვათ, ან მათთან რა თქმა უნდა მდგომარეობა საკმაოდ კარგი არის, შესაბამისად ნდობის ფაქტორის, თქვათ, ასე ვთქვათ, ან რისკის შემცველი მათი ტურისტების მიღება გაცილებით ნაკლებია ვიდრე ნებისმიერი ისეთი ქვეყნიდან, სადაც თქვათ ეპიდემიოლოგიური სიტუაცია უფრო რთულია, ამიტომ ლოგიკურია, რომ რიგითობის მიხედვით პირველ რიგში უნდა განხორციელდეს იმ ქვეყნებიდან, სადაც ეპიდემიოლოგიური რისკი და ამ ვირუსის გავრცელების რისკი უფრო ნაკლებია. ხოლო საზღვარზე რა შემოწმებას გაივლის, ეს უკვე ასე ვთქვათ, თვითონ ეპიდემიოლოგი დაადგენენ, თქვათ, რა პროცედურები იქნება გასავლელი. და იგივე მამუკამაც ახსენა, თქვათ, არ არის ჯერჯერობით საბოლოოდ გაწერილი ტურიზმის სოფლის სააგენტოს მიერ უნდა გამოქვეყნდეს კონკრეტული რეკომენდაციები, გუშინ დაიდო თუ არ ვცდები, ერთი რეკომენდაცია და ან ჩაშლილი უნდა იყოს თითოეულ სექტორის მიხედვით, რასაც ველოდებით, შეიძლება მათი ადაპტირება იყოს საჭირო ქართულ რეალობასთან, თუმცა ეს მე ვფიქრობ, რომ იქნება საკმარისი დრო იმისათვის, რომ 15 ივნისამდე თუ ყველაფერი კარგად წავიდა, კომპანიებმა, ოპერატორებმა მოასწრონ ადაპტირება ამ ახალ რეგულაციების თან იქიდან ძირითადი ასე ვთქვათ მოთხოვნები ყველასთვის უკვე ცნობილია, ასე ვთქვათ, შეიძლება კონკრეტულ რაღაცაში გამოიხატოს, მაგრამ ჰიგიენური ნორმები, ასე ვთქვათ, დისტანციის უზრუნველყოფა და ასე შემდეგ, ეს ისევ ყველასთვის ცნობილია, ამიტომ გარკვეულწილად უკვე ბევრმა ოპერატორმა დაიწყო თავის ინფრასტრუქტურის ადაპტირება არსებულ რეალობასთან. მადლობა, ბატონ თორნიკი ამ პასუხებისთვის. მე მექნება ერთი კითხვა, სანამ გავაგრძელებთ უკვე ვებინარის მონაწილეების კითხვებზე პასუხების გაცემას, მინდა გითხოთ როგორც საკონსულტაციო კომპანიის წარმომადგენელმა, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა. აი ბოლო პერიოდი ჩვენ არც ერთი დღე არ შეგვიჩერებია მუშაობა და დისტანციურად ვაგრძელებდით
სრულად სამუშაო პროცესს. განსაკუთრებით საპასუხისმგებლო იყო ჩვენთვის, რადგან ჩვენ კლიენტებს განსაკუთრებით უჭირდათ. და ჩვენ კლიენტები ყავს როგორც თბილისში, ასევე აჭარაში, ხო? და გამოიკვეთა ბევრი ფაქტორი, თუმცა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ის, რომ ინფორმაციის ნაკლებობა არის საკმაოდ დიდი თვითონ კლიენტებში. თუნდაც ამ პროგრამებთან დაკავშირებით, რაზედაც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, ხო? იმიტომ რომ ეს შესაძლებლობები მართლა ნამდვილად კარგია რიგ შემთხვევებში, თუმცა უმეტესწილად ბიზნესებს და განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესია საუბარი, ასევე მიკრობიზნესებზე, ამ შესაძლებლობების შესახებ ინფორმაცია არ გააჩნიათ. და მეორე ნაწილი, ამ კრიზისში ძალიან კარგად გამოჩნდა, რომ გარდა პროფესიული სერვისებისა, ხო, რომელსაც ჩვენ უწევთ, როგორც არის გადასახადები, ფინანსები, იურიდიული და ასე შემდეგ, ძალიან დიდი საჭიროება გამოჩნდა მართვის უნარების, რომელიც აღმოჩნდა, რომ ჩვენთან თურმე არც თუ ისე მოწოდების სიმაღლეზე არის, განსაკუთრებით ისევ SME სექტორს გულისხმობ, მცირე და საშუალო ბიზნესს. მაინტერესებს ამ მიმართულებით თუ არსებობს რაიმე გეგმა, რომ სახელმწიფო როგორმე ჩაერიოს. მე მესმის, რომ ეს ბიზნეს სუბიექტებს შორის ურთიერთობის საკითხია საკონსულტაციო კომპანიებს და კერძო სექტორს, ხო? მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ეს დამატებითი ფინანსური წნეხია ისევ ბიზნესისთვის, ისინი შეიძლება ამის საჭიროებას ხვდებიან, მაგრამ არ აქვს შესაძლებლობა, რომ თქვათ ისარგებლონ ამ სერვისებით, ხო? ჩვენ გვაქვს რაღაც ბევრი პროგრამა მოვიფიქრეთ იმისთვის, რომ ჩვენი არსებული კლიენტებისთვისაც და პოტენციური კლიენტებისთვისაც ხელი შეგვეწყო, მაგრამ ეს მაინც ვერ აკომპენსირებს საბოლოოდ ამ ადამიანების საჭიროებას. მაინტერესებს თუ არის რამე მსგავსი პროგრამა დაგეგმილი. ეს კითხვა ალბათ ბატონ თორნიკესთანაც არის და ბატონ ტიტესთანაც სოფლის მეურნეობის მიმართულებით. თორნიკე, თქვენ გთხოვთ დავიწყოთ და შემდეგ ბატონ ტიტესთან გადავიდეთ. მე ვფიქრობ ბატონ ტიტეც უპასუხებს ამ კითხვაზე, ანუ ძალიან ბევრი შეხვედრა გაიმართა ინფორმაცია, რა თქმა უნდა, მე თავიდან აღვნიშნე, რომ ძალიან დიდი ინფორმაციული ნაკადი არის, განსაკუთრებით ჩვენ ხარ, როდესაც დიდ ღონისძიებების ნაწილში, როდესაც ვამუშავებთ, თქვა სხვა ქვეყნების მაგალითები როგორი იყო, თქვა მათ როგორ მოახერხეს, რა გააკეთეს და შემდეგ ამ ინფორმაციული ნაკადების შეიძლება დაიკარგოს ადამიანი, მართალია, მაგრამ სახელმწიფოს როლი ამ შემთხვევაში არის, რომ ის ინფორმაცია გახდეს საჯარო და კონკრეტულ მიზნობრივ სეგმენტთან როგორმე მიტანოს, ხო? ამიტომ იყო ძალიან ბევრი შეხვედრა გამართული კონკრეტულად ბიზნეს სუბიექტებთან. გარდა ამისა, გამოიკვეთა, მე ვფიქრობ, თვითონ ზოგადად ისეც გამოიკვეთა ასოციაციების როლი, იმიტომ რომ ასოციაციებმა შეიძლება მიიღონ ერთ ინფორმაცია და ასე ჩაშავონ თავიანთ სეგმენტებში. გარდა ამისა, მცირე და საშუალო ბიზნესთან მიმართებაში აქტიურად მუშაობს აჭარის სავაჭრო სამრეწველო პალატა, რომელიც თავის წევრებს აწვდის ამ ინფორმაციებს, თქვათ როგორ უნდა გააკეთოს, დამატებით თქვათ მუნიციპალიტეტებსაც აქვთ ეს ინფორმაცია და თქვათ რომ ეს ინფორმაცია გაავრცელონ, მისცენ, გადასცენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და თავად ბიზნესაც ახლა სიმართლე გითხრათ, კომუნიკაცია უჭირდეს ჩვენთან ესეთი არ მახსენდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ზარით შემოდიოდა ჩვენთან ინფორმაცია, ვცდილობდით რომ მაქსიმალურად გაგვეცა პასუხები. პრობლემა ის იყო, რომ ხშირად, ძალიან ხშირად იცვლებოდა გადაწყვეტილებების იქიდან გამომდინარე, როგორი სიტუაცია იყო ქვეყანაში, ხო? ანუ ჯერ თქვათ ძალიან კაცრი, მე თქვათ რაღაცა გამარტივდა, მათ დაიწყეს უკვე თქვათ მომზადება ამ სირთულეებისთვის, მე ცოტა გამარტივდა და კომუნიკაციის საკითხებიც დადგა. ამ მიმართულებით შეიძლება რაღაცა მოფიქრება, ჩემი აზრით, მე როგორც ვიცი, ამ მიმართულებით მუშაობა მიმდინარეობს, ძალიან ბევრი call ცენტრია, მაგრამ იქაც იყო პრობლემები, ხო, თქვათ ვერ უკავშირდებოდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, ტრაფიკი იყო და ვეღარ უძლებდა მოკლედ ეს ხაზები ასე დატვირთვას. ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს როლი მნიშვნელოვანია, მაგრამ მე ვფიქრობ, ეს ბიზნეს ასოციაციებმა, სავაჭრო პალატებმა, თვითონ ბიზნესებმაც უკვე უნდა აიღონ თავის თავზე ცოტა უფრო მეტი პასუხისმგებლობა და უფრო, ასე ვთქვათ, მეტად მოეკიდნონ, როდესაც ასეთ შესაძლებლობა გეძლევა, უბრალოდ რომ ვთქვათ, განაცხადის გაკეთებამდე მაინც მიხვიდე, რომ შესაბამისად იქ უკვე შესაბამისმა პირმა, ვინც არის პასუხისმგებელი ამ განაცხადის შევსებაზე, იმან მაინც კონკრეტულად დაგეხმაროს და თქვათ, მიგაღებინოს ეს კონკრეტული დახმარება, რაც არის.
მადლობა ძალიან დიდი. ბატონო თითე, თქვენს თუ დაამატებთ, ჩემს საინტერესო იქნება, რადგან განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის სექტორში არის ამის პრობლემა, გარკვეული ობიექტური მიზეზების გამო. პირველ რიგში ხა მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა, სახარბიელოდ არ გვაქვს საქმე, მაგრამ არც სულ წაქცეულები აღმოჩნდით, ეგეც შეიძლება ითქვას. იმის წინაპირობა არსებობს, რომ ჩვენ განვითარდებით და შესაბამისად ეს პრობლემები წინ აღარ დაგვხდება. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ კომუნიკაციას, თორნიკემ დამასწრო პრინციპში სახელმწიფო პირდაპირ კომუნიკაციაში ბიზნესთან ყოველთვის უჭირს შესვლა, ისევე როგორც ბიზნეს პირდაპირ სახელმწიფოსთან. ამიტომ არსებობს გარკვეული წარმონაქმნები, ეს იქნება დაუშვათ ბიზნეს ასოციაციების სახით თუ სავაჭრო სამრეწველო პალატების სახით, რა თქმა უნდა, ისინი არიან წყალებში ვალდებულება დავარქვათ, ვალდებულები, რომ თავიანთი ქუდის ქვეშ მყოფი ბიზნეს სუბიექტების დროული ინფორმირება მოახდინონ და თავისთავად ცხადია, ეს უფრო შედეგიანია ვიდრე პირობითად ეკონომიკის სამინისტროში მივა რამოდენიმე ბიზნეს სუბიექტი და იქ გაარკვევს დაუშვათ სიტუაციას, თუმცა ამის პრობლემა ცხადია არ არსებობს. პირველი ჩვენ ახლა რაც თავიდანვე როდესაც ჩამოყალიბდა 2018-ში, ესე ვთქვათ, აჭარაში შემდგომი მთავრობა 2018 წლის პირველი, ესე ვთქვათ, ნაბიჯი, რაც გადავდგით ერთობლივად, ეს გახდათ ის, რომ ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი შეიქმნა აჭარაში ადგილობრივ დონეზე, ლოკალურ დონეზე და ეს უკვე ნიშნავდა იმას, რომ აჭარაში ბიზნესი იქნება დაცული არა მხოლოდ კანონმდებლობით, არა მხოლოდ ხელისუფლებით, არამედ ბიზნეს ომბუდსმენით, რომელიც ესე ვთქვათ, ობიექტურად მოაგვარებდა და ეხლა მე სტატისტიკა შეიძლება ბატონ თორნიკეს კონდეს თუ რამდენი საქმე იყო შესული და რამდენი დადებითად გადაწყდა ან რამდენი უარყოფითად, ეხლა ეს სტატისტიკას მე არ ვხლობ. რაც შეეხება ახლა სოფლის მეურნეობაში, მაგალითად, ეხლა ჩვენ პრინციპში პირველივე დღეებიდანვე, კრიზისის პირველივე დღეებიდანვე აღმოჩნდა, რომ ბიზნეს სუბიექტებს მარტო მუშაობა არ შეეძლოთ. ანუ ისინი აუცილებლად უნდა შესულიყვნენ პარტნიორობაში სახელმწიფოსთან. ხშირად წლების განმავლობაში ჩვენ გვსმენია, რომ სახელმწიფო რა თქმა უნდა არ უნდა ჩაერიოს ბიზნესში, არ უნდა ჩაერიოს ფასწარმოქმნაში და განსაკუთრებით არ უნდა ჩაერიოს კონკურენციულ გარემოში. თუმცა აღმოჩნდა, რომ სახელმწიფო ძალიან კარგი პარტნიორია, თუკი ესე ვთქვათ, პარტნიორულად მიუდგები, ანუ კეთილის რახვებით მიუდგები. ამ შემთხვევაში ჩვენ ერთობლივად საკმაოდ ისეთი პრობლემები გადავჭერით, რომელიც როგორც ადგილობრივ დონეზე შესაძლოა, რომ პრობლემა წარმოექმნა, ასევე საერთაშორისო დონეებზე შესაძლოა პრობლემა წარმოექმნა. ამიტომ ფაქტიურად მთელი სახელმწიფო ინსტიტუცია ჩართული იყო ბოლომდე ბიზნეს სუბიექტებთან, ეს იქნებოდა დაუშვათ სურსათის მარაგებთან დაკავშირებით, მოგეხსენებათ ხო, ამ დროს ყველა სახელმწიფოს თავისი პრობლემა უდგას, ყველა სახელმწიფო ცდილობს, რომ თავიანთი სურსათის მარაგები დაიტოვოს ამ შემთხვევაში მის სახელმწიფოში, რომ ვაი თუ რაიმე ისეთი მოხდა, რომელიც ან გაგრძელდა ეპიდემია ან პანდემია, ჩვენ ვერ მოახერხებთ ჩვენი მოსახლეობის გამოკვება, არავის არ ცხელა და არავის არ აქვს ხა ორი თავი, რომ გახსნა საზღვრები და გაუშვას ესე ვთქვათ საექსპორტო თავისი პროდუქცია, ხო? მაგრამ ესე ვთქვათ, სწორედ სახელმწიფოების მხრიდან პარტნიორობით ბიზნესებმა მოახერხეს გადარჩენა. ეს იყო დაუშვათ საბაჟოები, ეს იყო გადაადგილების შეზღუდვა და გადაადგილების მოხსნა იგივე იმ სუბიექტებისათვის, ვინც დისტრიბუციას ეწეოდა. ეს იყო პორტის და სარფის საბაჟოს გამართული მუშაობა ფაქტიურად 24 საათიან რეჟიმში. ანუ მართლა გმირები იყვნენ ის ადამიანები, ვინც მუშაობდა, იმიტომ რომ პირველი რისკის ზონაა შემოდის უცხოეთიდან და სარფის საბაჟოზეც და პორტებშიც, რომლებიც ესე ვთქვათ 24 საათის განმავლობაში მუშაობდნენ და რამოდენიმეჯერ თავად გახდით გამთენიოსაც კი სრულ ინტერნეტის ხარვეზი არის ავარაუდოდ. თვით მუშაობდა. ეხლა ჩაერთო? კი, ეხლა გვესმის. ეხლა გასწორდა. დიახ. ხო, ანუ ფაქტიურად აი ეს შეუფერხებელმა მუშაობამ სწორედ სახელმწიფოსთან ფეხადგმულად და გვერდ მწყობრი ნაბიჯით გამოიწვია ეს, რომ ჩვენ არ გქონია მნიშვნელოვანი ხარვეზი არც სურსათის მომარაგებაში და არც ერთი მნიშვნელოვანი ხარვეზი არ ყოფილა ასევე
მარაგებთან დაკავშირებით, ეს რაც სოფლის მეურნეობას შეეხება. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა დაუშვათ სამშენებლო ბიზნესს, რო დაეწყო, რომ ჩვენ არ გავაჩერებთ მუშაობას, ჩვენ ისევ გავაგზავნებთ მუშაობას, ისევ შევქმნით ამადამ ჩვენთვის პირობებს, რა თქმა უნდა, ეს არ გამოიწვევდა სასურველ შედეგს. ამიტომ პირველი რაც გამოჩნდა აქ არის ის, რომ სახელმწიფოსთან აუცილებლად უნდა იპარტნიოროს ნებისმიერმა ბიზნესმა, არა მხოლოდ კანონმდებლობის დონეზე, არამედ ყველა ბიზნესს უნდა გააჩნდეს თავიანთი სოციალური პასუხისმგებლობები. სწორედ სოციალური პასუხისმგებლობა არის ბიზნესში ის ყველაზე დიდი ნაწილი, რომელიც ესე ვთქვათ, სახელმწიფოსაც და ბიზნესსაც აიძულებს, რომ მოსახლეობისაკენ გადადგას ძალიან დიდი ნაბიჯი. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთი შეკითხვა არის ბატონ თორნიკესთან, გიორგი ჩაჩუასგან არის შემოსული შეკითხვა. ბატონ თორნიკე, თქვენ ახსენეთ სერვისის მიმწოდებელი კომპანიების პრობლემა, რომ ვერ აწვდიან ხმას თავიანთ მომხმარებლებს. შესაძლებელია თუ არა, რომ ასეთი პლატფორმა, რომელიც იქნება სრულიად დიჯიტალის მიმართულებით, რომ დაგვეხმაროთ მის გავრცელებაშიო. ესეთი თქვენი ხმა არის მის? თავად ბიზნესი თუ შექმნის, მე ჩვენ თუ შევუწყოთ ხელს, მე მგონი ესე იყო, ხო? დიახ, თუ დაგვეხმარებით, დიახ, ამ მიმართულებით მის გავრცელებაში. ესე ვთქვათ, მოკლედ, ნებისმიერ ახალს, რაც ტექნოლოგიურ განვითარებისკენ იქნება მიმართული, დავეხმარებით, არ ვიცი, რაც სახელმწიფო სტრუქტურებს შეუძლიათ ვთქვათ, PR-ით ჩავერთვებით და ასე შემდეგ და ასე ვთქვათ, კომუნიკაციის დონეზეც ეს გაკეთება შესაძლებელია, მოკლედ, რა. მოდით იდეებით, არ არის პრობლემა. მადლობა. მე მექნება მამუკასთან კითხვა ტურიზმთან დაკავშირებით. მამუკა, ჩვენ აქ ვისაუბრეთ, უბრალოდ ჩემი საუბრე, ბიზნესების ქცევის ცვლილებასთან დაკავშირებით, ხო? ესეთი კრიზისები, როგორც წესი, რა თქმა უნდა, თანხმდებით, რომ ქცევას ცვლის, მაგრამ ხომ არ შეიძლება იგივე ტურიზმთან დაკავშირებით ქცევა ისე შეიცვალოს, რომ თუნდაც თუ იყო ბოლო წლების განმავლობაში ტრენდი, რომ ადამიანები ცდილობდნენ დეველოპმენტში შესულიყვნენ და თქვათ განთავსების საშუალებები გამრავლებული იყო და ამით უფრო უკეთესად მომსახურებოდით თქვათ უცხოელ ტურისტებს და ასე შემდეგ. ყველა ის პროცესი რაც მიმდინარეობდა ბათუმში კონკრეტულად, მთლიანად აჭარაში, რაღაც შიშები გაჩნდეს ამასთან დაკავშირებით და ის თანხები, ის ინვესტიციები, ხო? ეს არ საუბარი მსხვილი ინვესტიციები იყო თუ წვრილი ინვესტიციები, წარიმართოს აბსოლუტურად სხვა მიმართულებით, სადაც თუნდაც ბატონი ტიტა რასაც საუბრობდა სოფლის მეურნეობის მიმართულებით, რაც ძალიან კარგია, მაგრამ მეორე მხრივ პრობლემა შეგვიქმნის ტურიზმის განვითარების მიმართულებით და ის გეგმები, რომ ჩვენ ყოველწლიურად გქონდა მზარდი ტრენდი ტურისტების რაოდენობის თვალსაზრისით, აღმოჩნდა საფრთხე იმისი, რომ ჩვენ ვეღარ დავაკმაყოფილებთ ამ მოთხოვნას და ინფრასტრუქტურა არ გვექნება შესაბამისი იმისთვის, რომ ეს ტურისტები მივიღოთ. კი ბატონო, კარგი გაგრძელება ზოგადად დასაწყისში განვითარებული აზრისა, ნამდვილად შეიძლება ასეთი რამაც მოხდეს, ანუ განსაკუთრებით ის კომპანიები, რომლებსაც ეს თანხები აკუმულირებული აქვს და აქვთ შესაძლებლობა ისა, რომ მოახდინონ მათი რეინვესტიცია სხვა მიმართულებით, ალბათ უკვე ფიქრობენ იმაზე, თუ სად შეიძლება ეს მოხდეს. თუმცა მეორე მხრივ მე ნაკლებად მგონია ის, რომ ეს ადამიანები ისევ არ დაუბრუნდებიან სტუმართმასპინძლობის ბიზნესს, მაშინ როცა რეალურად ტურიზმი ისევ აღსდგება იმ ნიშნულამდე, რომ რა ნიშნულიც პირობითად 2019 წელს ჰქონდა. ამ ჭრილში მინდა ჩემი კომენტარიც შესაბამისად განვავრცო, რომელიც ტურისტის ბიზნესის თუ სახელმწიფოს მენეჯმენტის ქცევის ცვლილებას ეხება. რა თქმა უნდა, ეს ქცევის ცვლილება რადიკალური ხასიათის იქნება შემდგომი 2-3 წლის განმავლობაში, მაშინ როცა აღდგენის პროცესს, ასე ვთქვათ, დაექვემდებარება ტურიზმის განვითარება, თუმცა როცა ისევ აღდგება ეს პროცესი და ჩვენ ვიცით, რომ ანუ ისტორიიდან გამომდინარე, ბევრი კრიზისის შედეგად ეს პროცესი დაუბრუნდა თავის შოუ რეჟიმს, შესაბამისად, ასე ვთქვათ, ქცევაც რადიკალურად არ შეცვლილა, მაგრამ მან, ასე ვთქვათ, შეინარჩუნა ის ძირითადი მდგენელები, რომელიც ახალი რეალობის გამო იქნა ადაპტირებული
და ეს ჩვენ შემთხვევაში 2-3 წლის შემდგომაც იქნება, პირობითად იგივე ჰიგიენის ნორმები და უსაფრთხოების ნორმები იქნება ეს ანუ სხვადასხვა ეტაპზე მოგზაურობისას დაწყებული აეროპორტები თუ დასრულებული გესტჰაუსებით. თავისთავად ეს ესე ვთქვათ სერვისის ელემენტები იქნება შენარჩუნებული, მაგრამ ვფიქრობ, რომ მას შემდგომ როცა იგივე ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა იქნება გამოგონებული, ტურისტი ჩვეულებრივად, როგორც ის მოგზაურობდა 2019 წლამდე, გააგრძელებს დაახლოებით იგივე ხასიათით მოგზაურობას და იგივე ხასიათი ექნება მის ქცევასაც. თუმცა ამ 2-3 წლის განმავლობაში დანერგილი ქცევების ცვლილება რა თქმა უნდა, გარკვეული დოზით იქნება შენარჩუნებული, ისევე როგორც პირობითად ის დიდი დეველოპერები, რომლებიც დღეს მაგალითად ალბათ ამაზე ამბობდი, აშენებდნენ დიდ აპარტ-ჰოტელებს თუ კორპუსებს, სადაც აპარტ-ჰოტელები ეკეთდება, ისინიც დაუბრუნდებიან ამ პროცესს დარწმუნებული ვარ, მაშინ როცა ამის შესაძლებლობა იქნება. ამას გულისხმობდი ზუსტად მამუკა და ძალიან საინტერესო პროცესები გველოდება რეალურად ალბათ. ნამდვილად. ერთი შეკითხვაც არის აქვე შემოსული, რომელიც ტურიზმს ეხება, შიდა ტურიზმს და იქნებ მამუკამ აქვე ვთქვათ, ის მოსაზრება დააფიქსიროს. ანუ რა მნიშვნელოვანი წილს შეიტანს შიდა ტურიზმის მთლიან ეკონომიკაში, იქნებ ამასთან დაკავშირებითაც მამუკა. Ну, ამაზე ფაქტობრივად ნაწილობრივ მანამდეც უპასუხეთ, როცა განვიხილავდით შიდა ტურიზმის როლს, ალბათ ახალს ვერაფერს ვერ ვიტყვი. ერთადერთი აჭარაში მცხოვრებ ბიზნეს სუბიექტებს თუ ზოგადად მოქალაქეებს უნდა ვიჯეროდეს იმის და ფაქტობრივად შეიძლება ვიყოთ დარწმუნებული იმაში, რომ ყველა მეორე თეთრი მაქსიმუმ მესამე თუ არა შიდა ტურისტის მიერ დახარჯული დაიხარჯება აჭარაში და ეს არის ჩვენთვის დამაიდებელი. თუმცა ამას დამსახურება სჭირდება და ის რაზეც ჩვენი სახელმწიფო მოხელეები საუბრობდნენ, აუცილებლად გასათვალისწინებელია, მხოლოდ სახელმწიფო მიუხედავად იმისა, რომ მე თვითონაც ვფიქრობ, რომ საკმარისად აქტიური არაა ინფორმაციის გავრცელების ჭრილში, მხოლოდ სახელმწიფო არ იქნება საკმარისი ამ პროცესში და ბიზნეს სუბიექტები უნდა იყვნენ მაქსიმალურად ორიენტირებული იმაზე, რომ ინფორმაცია მოიპოვონ და მისი იმპლემენტაცია მოახდინონ ბიზნეს პროცესებში. მადლობა. ერთი შეკითხვა არის კიდევ შემოსული. ზოგადი ალბათ მაინც ბატონ თორნიკესთან მართალია ბიზნესი ვთქვათ გააგრძელებს საქმიანობას ეტაპობრივად, მაგრამ ძალიან დიდი პრობლემა არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის კუთხით. დასაქმებულებს უწევს ძალიან დიდი დისკომფორტი და აქვთ გადაადგილების პრობლემა და ამასთან დაკავშირებით ხო არ არის რაიმე კონკრეტული თარიღი საზოგადოებრივი ტრანსპორტის სამუშაოებასთან დაკავშირებით? ჯერჯერობით კონკრეტული თარიღი არ არის, მაგრამ ვფიქრობ, რომ ამ კონკრეტულ მონაკვეთში თქვათ რაც იყო, გინ თუნდაც ბათუმის ტრანსპორტშიც მოხდა რაღაც თუნდაც ხელის დეზინფექციის საშუალებების დამონტაჟება და ასე შემდეგ და შესაძლებელია ალბათ ყველაფერი დამოკიდებულია იმ სიტუაციაზე, როგორი იქნება ქვეყანაში, ხო? მუდმივად ასე ვთქვათ, მხოლოდ ავტომობილებით ვერ ივლის ყველა და საზოგადო ტრანსპორტის საჭიროება აშკარა არის, ამიტომ უახლოეს მომავალშიც ველოდებით ამ მიმართულებით რომ დაშვება იქნება. კი ბატონო, დიდი მადლობა. ძალიან დამაიმედებელი ინფორმაციაა და მადლობა ამისთვის. და ბატონ ტიტესთან არის კიდევ ერთი დაზუსტება, ძალიან მოკლე შეკითხვა, იმდენად რამდენად აჭარა ზოგადად მცირე მიწიანი რეგიონი არის და შესაძლებელია ის ზუსტად იმ სახნავსათების მიწებთან დაკავშირებით, რომელთა მოცულობა ვთქვათ 1 ჰექტარია და ზემოთ, სრული მოცულობით არ იქნას ვთქვათ აჭარაში ათვისებული და იმის გათვალისწინებით ვარ მცირე მიწიანი რაიმე დამატებით სხვა მიმართულებით ხო არ იგეგმება რაიმე პროექტი სპეციალურად აჭარისთვის. მიკროფონი არის თქვენი გამართული ბატონ ტიტე. არ გვესმის. რეალურად არასდროს იქნა აღქმული ინფორმაცია, რომ თითქოს და ამაში ნუ დიდი წვლილი ახლა მიუძღვის იმ დესტრუქციულ ძალებსაც, ახლა ამაზე არ მინდა ახლა საუბარი, მაგრამ რეალურად არ არის აქ მხოლოდ 1 ჰექტარ მიწაზე საუბარი. აქ არის საუბარი 0.25 ჰექტრიდან. ანუ ეს არის 2500 კვადრატული მეტრი ტერიტორია, რომლიდანაც შეუძლია უკვე გლეხმა ისარგებლოს, ფერმერმა ისარგებლოს საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მიერ წარმოდგენილი ანტიკრიზისული გეგმით. რაც შეეხება სხვას, ჩვენ
აჭარის მთავრობის გადაწყვეტილებით აჭარის სოფლის მეურნეობა უზრუნველყოფს 2000 როგორც 2500 კვადრატამდე, თუნდაც 100 კვადრატი, 200 კვადრატი ტერიტორიის დამუშავებას, ასევე მის ზემოთ 10 ჰექტარი და ზემოთ ტერიტორიის დამუშავებასაც. ამიტომ რეალურად რო ავიღოთ ახლა აჭარა ღებულობს ორ მაგსარგებელს, ესე ვთქვათ, ერთი არის, რომელსაც საქართველოს მთავრობა გვთავაზობს და საქართველოს მთავრობის ანტიკრიზისული გეგმის შესაბამისად აჭარა ჩართულია და მეორე ანალოგიური პროდუქტით, უბრალოდ შემავსებელი დავარქვა ჩვენ ამ შემთხვევაში, რომელიც შემოგთავაზა აჭარის მთავრობამ და ახორციელებს აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტრო. ამიტომ ფაქტია, რომ ის მცირე ნაკვეთებიც, ის დიდი ნაკვეთებიც, სადაც მოთხოვნარედ ახლა ჩვენ გვაქვს სტატისტიკური ინფორმაცია, პირობითად რამდენი უნდა დაიხნას დაახლოებით და ფაქტობრივად შევძლებთ, რომ არც ერთი უკმაყოფილო ფერმერი არ დარჩეს. ბატონ ტიტი, აქვე არის ერთი შეკითხვა კიდევ. სახელმწიფოს მიერ იჯარით გადაცემულ მიწებზე თუ გავრცელდება ეს პროგრამები, თუ აუცილებელი არის ეს იყოს კერძო საკუთრებაში? არა, დიახ, ზუსტად ამაზე ვსაუბრობდით, შემავსებელი, რადგან გამოვიყენე სიტყვა. თუ კი საქართველოს ანტიკრიზისული გეგმის შესაბამისად ეხება პროგრამა მხოლოდ და მხოლოდ დარეგისტრირებულ კერძო საკუთრებაში არსებულ მიწებს, თუმცა ვინც მოახერხებს რეგისტრაციას და ამას ხელს უწყობს ხელისუფლება, რომ რეგისტრაცია მოხდეს დაჩქარებულად და გამარტივებულად, ისინიც მიიღებენ წლის ბოლომდე, რა თქმა უნდა, პროგრამაში მონაწილეობას. მაგრამ ჩვენ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის სოფლის მეურნეობის აღნიშნული პროგრამით არ ვაქცევთ ყურადღებას, არის ეს კერძო საკუთრება, არის ეს სახელმწიფო საკუთრება, არის ეს სარგებლობაში, თუ დაუშვათ ვინმეს იჯარით აქვს აღებული. ანუ ნებისმიერი მიწა, რომელსაც სარგებლობს ფერმერი, მოყავს მოსავალი, ან სურვილი აქვს მოიყვანოს მოსავალი, ჩვენ ვღებულობთ ვალდებულებას, რომ ჩვენი სახსრებით, ჩვენი ბიუჯეტით, ჩვენი რესურსით, ჩვენი ოპერატორებით მოვახდინოთ დროული მიწის დამუშავება. დიდი მადლობა. ერთი შეკითხვა გვაქვს კიდევ შემოსული არის და ბატონ თორნიკესთან არის პირდაპირ სესხებთან დაკავშირებით, ზოგადად გალარების პროექტზე ხო არ არის რაიმე საუბარი ან მსგავსი რაიმე ხო არ იგეგმება სესხებთან დაკავშირებით? ხო არ გვაქვს რაიმე ინფორმაცია? სესხებთან დაკავშირებით პრინციპში ტურიზმის ხელშემწყობ გეგმას ერთ-ერთი მთავარი აღნიშნა დაგვავიწყდა, მეც მათ შორის. ეს იყო სესხის პროცენტის სუბსიდირება, რომელიც თავდაპირველად, რომლის კრიტერიუმი თავდაპირველად უფრო მკაცრი იყო და შემდეგ უფრო მარტივი გახდა, თითქმის ყველას ბიზნეს ოპერატორი ჩაერთო და შესაძლოა მიეცა ჩართულიყო ამ პროგრამაში. გალარებასაც შეეხება ესეთი პროგრამა ჩემი აზრით ასე ვთქვათ, ასეთი ტიპის პროგრამაზე არ მსმენია და არ მგონია, რომ მსგავსი პროგრამა გაკეთდეს. ნაკლები მოლოდინი მაქვს მე, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდ დატვირთვას გამოიწვევს ლარის კურსზე და შესაბამისად ნაკლებად სავარაუდო, რომ სახელმწიფომ თავად გამოიწვიოს მსხვილი, ასე ვთქვათ, დიდი ინფლაციური პროცესები რა. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, მე ჩავერთვები. ძალიან საინტერესოა თქვენთან საუბარი, თუმცა ჩვენ ის გრაფიკი რაც დავაანონსეთ, სამწუხაროდ უნდა ჩავეტიოთ ამ დროში. დაახლოებით 10 წუთი გვაქვს. საკმაოდ ამომწურავი იყო ყველა ის პასუხი, რომელიც თქვენ გაეცით ჩვენს კითხვებზეც და ჩვენი ვებინარის მონაწილეების კითხვებზეც და მინდა რომ ეს ბოლო 10 წუთი გამოვიყენოთ სამივე სპიკერისგან მცირე რამდენიმე 2-3 წუთიანი შეჯამებით, მინდა რომ რაღაც პოზიტივით დავასრულოთ, იმიტომ რომ იდეა საბოლოო ჯამში იყო ის, რომ ჩვენს მსმენელებს, ჩვენს მონაწილეებს მივცეთ რეალური პროგნოზები, რომელიც მათ კიდევ უფრო მეტ მოტივაციას მისცემთ, რომ ეკონომიკური აქტივობები უფრო მეტი და გაძლიერებულად განახორციელონ. გისმენთ თორნიკე თქვენით დავიწყოთ ისევ, როგორც თავიდან რიგითობით. კი ბატონო, მე დავიწყებდი იმით, რომ ყველა ბიზნეს ოპერატორს თავარი იქნება ის, რომ ის ნორმები რაც არის დამკვიდრებული, აი ეს ნორმები გავითვალისწინოთ და დავნერგოთ,
არ დაველოდოთ თქვათ რაღაც ძალიან დეტალიზაციას, იმიტომ რომ ზოგიერთი ნორმა უკვე ჩვენთვის ცნობილია და უკვე ასე ვთქვათ, დრო ვიხელთოთ ამისათვის მოვემზადოთ. ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ ყველა მიმართულებით და მე ვფიქრობ, რომ ბევრი შრომით, ასე ვთქვათ, სწორი დაგეგმით ინფორმაციის სწორად მიღებით და მათი დამუშავებით არა რაღაც ან ოფიციალურ წყაროებით და ასე შემდეგ, შესაძლებელი იქნება, რომ ამ კრიზისაც გავუმკლავდეთ და შესაძლებელი იქნება ისიც, რომ მომდევნო წლებში კიდევ უფრო მეტი ეკონომიკური ზრდის ტემპი გქონდეს და კიდევ უფრო ასე ვთქვათ, დიდი ეკონომიკური ეფექტი მივიღოთ, ვიდრე თქვა ჩვეულებრივ სიტუაციაში მივიღებდით. ყველა ბევრი ის არის, მე მგონი გამონათქვამები, მაგრამ ყოველი პრობლემა ეს არის, ასე ვთქვათ, ცალკე იღბალი, რომელიც შეიძლება მომავალში თქვა წარმატებად აქციო და მოდით გამოვიყენოთ ეს და ყველას მოუწოდებ ამისაკენ. მადლობა, ძალიან დიდი. ბატონო ტიტე, თქვენ გისმენთ. თქვენი მიკროფონია გათიშული. მავიწყდება ყოველთვის მიკროფონის. ანუ მე დავასრულებდი პრინციპში პოზიტივით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რეალურად ამან ძალიან ბევრი პანდემიამ, კრიზისმა ძალიან ბევრი დადებითიც გამოიღო ამ შემთხვევაში და ბევრი რაიმე წამოაყენა წინა პლანზე, რაც აქამდე არ ვიცოდით, რასაც აქამდე რაღირებულებებსაც აქამდე პატივს არ ვცდით. ფაქტობრივად მოხდა დედამიწის გადატვირთვა, რეალურად მოხდა ჩვენი ეკონომიკის გადატვირთვა მთლიანობაში და ეხლა უკვე ჯერი ჩვენზეა თუ როგორ მოახერხებთ ამას. თავარია დავინახეთ, რომ თუკი თოკის ორ მხარეს სხვადასხვა მხარეები გაჩავენ, ამითი ვერც ერთი მხარე მოგებული ვერ დარჩება. აუცილებელია ეს თოკის ერთი ბოლო მიუმართოთ პრობლემისაკენ და მეორე ბოლოს ბიზნესმა, სახელმწიფო სტრუქტურებმა, არასამთავრობო სექტორმა, დონორებმა თუ ყველა ორგანიზაციამ ხელი-ხელ ჩაკიდებულმა ეს პრობლემები მოუქაჩოთ და დავასრულოთ როგორც საჭიროა. ამასთანავე მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ცხადია რეკომენდაციების გათვალისწინება აბსოლუტურად ყველა მიმართულებით, ეს იქნება სოფლის მეურნეობა, ეს იქნება ინფრასტრუქტურა თუ ეს იქნება სასოფლო სექტორი, აუცილებელია პირველ რიგში ჯანდაცვაზე ზრუნვა, რა თქმა უნდა, ამიტომ რეკომენდაციები უნდა გავითვალისწინოთ, უნდა მოახდინოთ პრევენცია, ყოველგვარი პრევენცია იმ პრობლემისა, რომელიც პრობლემა შეიძლება საომავლოდაც ხელმეორედ დაგვიდგეს და უნდა ვეცადოთ, რომ უკვე მომზადებულები შევხვდეთ, თუ კი მეორე ტალღა იარსებებს, ღმერთით არ იარსებებს და დავესესხები ჩვენი ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრმა იცოდა ახლა ბატონმა ჯაბაფუტკარაძემ მოსახლეობასთან რომ ხდებოდით ბიუჯეტის დაგეგმვის დროს ხალხო ფული არის იტყოდა ესე ასე რომ შეგიძლიათ მოთხოვნები წამოაყენოთ და შემიძლია ახლა ჯაბას დავესუსოთ თქვა რომ სურსათი არის მარაგები გვაქვს ესე რომ ახლა დავიკაპიცოთ ხელები და ყველამ ვიშრომოთ მე გპირდებით რომ არ მოვაკლებ ყურადღებას სასურსათო და სოფლის მეურნეობის სექტორს ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ვებინარისათვის მადლობა პირიქით მამუკა შენ გისმენთ ანუ მოკლედ ფიქრობ რომ პოზიტიური გაგრძელება ამ გამოწვევის ისევ ჩვენ ხელშია ყველაში ამიტომ მე აქცენტს გავაკეთებდი მცირე და საშუალო ბიზნესებზე და დიდ დასაქმებულებზე ამ შემთხვევაში და ურჩევდი მათ რომ მაქსიმალურად გამოიყენონ შუამავლების როლი იქნება ეს ინტერნეტ პლატფორმების თუ სხვა ბიზნესების საშუალებით, როგორც არის ტურისტული სააგენტოები, ტუროპერატორები, როგორც საქართველოში ასევე მის ფარგლებს გარეთ და მაქსიმალურად იყვნენ პროაქტიულები, ასევე აჭარის ჭრილში ტურიზმის დეპარტამენტი და მისი საინფორმაციო ცენტრები, რომლებიც 5 მუნიციპალიტეტშია, ძალიან კარგი ხერხია ტურისტებთან ურთიერთობისა და აუცილებლად უნდა მიმართონ ამას და ამ ხერხს და ერთი-ორად გაიზრდება შანსი იმისა, რომ ტურისტი მიიღონ, პირველ რიგში შიდა ტურისტი და პოზიტიურად შეხედონ ამ საკითხს. მეორე მხრივ, ასევე შემიძლია თქვა ის, რომ იმ ადამიანებს, რომლებსაც პირობითად ამ ციფრულ ხელსაწყოებთან ინტეგრირების კუთხით, ან რაიმე პრობლემის სახელმწიფოსთან მიტანის ჭრილში უდგას, ესე ვთქვათ, გარკვეული გამოწვევა ან წინაღობა ამ ბოლო რამოდენიმე
კვირის განმავლობაში დაანონსებული საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიის ალიანსის სახელით, რომლის წევრიც ჩემი ინსტიტუტი გახლავს, ასევე შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ აღნიშნული სახელით მოგზებნეთ Facebook-ზე და მოგმართეთ და ჩვენ შევეცდებით, რომ ეს ხმა, ესე ვთქვათ, მივიტანოთ იქ, სადაც საჭიროა და ნუ როგორც ასე და შესაბამისად, ანუ ყველა პირობა არსებობს იმისა, რომ როგორც კერძო, ასევე სახელმწიფო სექტორებმა მხარი დაუჭირონ თქვენს აქტივობას და ისევ მაინც თქვენზეა ყველაფერი დამოკიდებული, თუ ჩვენ ერთად ვიმოქმედებთ, რა თქმა უნდა, წარმატებაც ჩვენ ხელში იქნება. ანუ ასევე მინდა ვთქვა, რომ ტურიზმი როგორც მყისიერად იქნა მუხლებზე, ესე ვთქვათ, დაცემული ამ შედეგების, ამ პროცესების შედეგად, ასევე მყისიერად პირველი გამოიღვიძებს და ამის იმედი გქონდეთ, მთავარია არ გაჩერდეთ, იმოქმედოთ და მიაწოდოთ ის სერვისები და პროდუქტები იმ ლოგიკით და იმ მოწოდების სიმაღლით, რაც ხევანდელ პირობებს შეესაბამება და აუცილებლად მალევე ტურიზმიც უკან დაბრუნდება. ძალიან დიდი მადლობა, მამუკა. მეც შევაჯამებ და თანდათან წავიდეთ დასასრულისკენ. აბსოლუტურად გეთანხმებით სამივე სპიკერმა ახსენეთ ფაქტობრივად ის, რომ ეხლა მთავარია თანამშრომლობა, მთავარია შრომა და მაქსიმალური ორიენტაცია და ყურადღება ამაზე უნდა გადავიტანოთ. და ალბათ ესეთი კრიზისები, რა თქმა უნდა, კარგი არ არის არც შემთხვევაში, მაგრამ თავის რაღაც დადებით ხარებს თუ გამოუძებნით, ერთ-ერთი შეიძლება ეს იყოს, რომ დაგვაფიქრა, რამდენად საჭიროა და რამდენად დიდია როლი, ჩვენი მომავლის ფორმირებაში. ამიტომ მეც ჩვენს ყველამ უნდა ავიღოთ ჩვენი წილი პასუხისმგებლობა, როგორც მთავრობამ თავის კომპეტენციის ფარგლებში, ასევე კერძო სექტორმა. ჩვენც მათ შორის სადავართ, რომ ეს ჩვენი წილი პასუხისმგებლობა ავიღოთ ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენს კლიენტებს მაქსიმალურად მივაწოდოთ ის ინფორმაცია და ის მომსახურება, რომელიც მათთვის იქნება დამხმარე მექანიზმი, რომ რაღაცნაირად ეს კრიზისი გადალახოთ. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა, რომ აი ესეთ დატვირთული გრაფიკიდან გამომდინარე, მაინც გამოძებნეთ დრო და მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს ვებინარში. აქვე იმასაც ვიტყვი, რომ ეს არ იქნება პირველი და ბოლო ვებინარი აჭარასთან დაკავშირებით, რომელსაც ლოიალტე აკეთებს. ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ უკვე კონკრეტულად ჩაღრმავებულად კონკრეტულ თემატიკებზე განხილვებს და აქვე გამოვიყენებ შესაძლებლობას და იმედს დავიტოვებ, რომ თქვენც ისევ გიხილავთ სხვა ვებინარებშიც. ძალიან დიდი მადლობა. და გისურვებთ წარმატებებს თქვენს და მთელ საქართველოს და ბიზნესს ძალიანაც როგორ. ძალიან დიდი მადლობა ყველა მონაწილეს. წარმატებები. მადლობა და დაგემშვიდობებით. მადლობა და ნახვამდის. კარგად. კარგად. კარგად, ზანდებოდეთ. კარგად ზანდებოდეთ. მადლობა.